ნიდერლანდებმა, გერმანიამ, პოლონეთმა და შეერთებულმა შტატებმა მასშტაბური საერთაშორისო წვრთნები დაიწყეს. სამხედრო წვრთნები ნიდერლანდების სხვადასხვა ტერიტორიაზე მიმდინარეობს. ამ ქვეყნების შეიარაღებული ძალები ერთად ვარჯიშობენ ფართო მასშტაბიანი საჰაერო-სადესანტო ოპერაციებისთვის მოსამზადებლად. როდესაც მუშაობ ოთხ ქვეყანასთან ერთად, რომლებიც განსხვავებული ტიპის ვერტფრენები დაფრინავენ და საჭიროა ამ ყველაფრის სინქრონიზაცია. ეს ისეთი ბრთულია, როგორც უტრეხტის ცენტრალურ კინიგზის სადგურზე მგზავრების მატარებელზე დროულად ასვლა. სამცხე თებევლის შემდეგ სარგზომლად გაიზარდა. ჩვენ ამას მუდმივად ვაცნობიერებთ. ერთობლივ წვრთნებში 1000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე და 37 ვერტფრენი მონაწილეობს. ბოლო ინფორმაციით, ოთხი ქვეყნის ერთობლივი სამხედრო წვრთნები სამ კვირას გასტანს.